აივნიანი ქალაქი. ნაწილი პირველი. კარი მეოთხე. მეოთხე. აღმოსავლური სატერიკონი. აივნიანმა ქალაქმა ძილს მისცა თავი. პოლონსკი, ძველი საზანდარი. ზოგჯერ ზანდაროვების სახლში ჩამიჩუმი არისმოდა. ანთებული ლამფის გარშემო შემომსხდარნი ყურადღებად იყვნენ გადაქცეულნი. გიგას წინ შვიდ ვეზირიანის ხელნაწერი წიგნი ჰქონდა გადაშლილი და თავის კანტურით ათასნაირ ამბავს, ათასგვარ თავგადასავალს კითხულობდა. ფირუზა და თეთრი ლიზა სულგანაბული უსმენდნენ. ცოლს ქალების ოინები და მზაკვრობა აკვირვებდა. ქმარი ჭკვიანი კაცების ხერხსა და ღონეს უკვირდებოდა. შიგადაშიგ ახტაცებით ჩაურთავდა ხოლმე. კარგად მოქცეულა, აი კაცი ძეგა ყოფილა. ოი, მაგის დედა და მამა ვაცხონე, იი, რა კარგად გააცურა მეფის ნაზირ ვეზირები. ან მარა ეგონა, მაშარა და შერჩებოდა, მაგისთან ამხანაგად რა თუნდოდა. ამხანაგი რო კარგი ყოფილიყო, ღმერთსაც ეყოლებოდა. თეთრი ლიზა წამდაუწუნ პირჯვარს იწერდა. როცა იმ ქრევი ქალის ამბავი აგონდებოდა, რომელიც გარდაცვლილი ქმრის საფლავზე ჯერ წუხარებისაგან თავს იკლავდა, მერე კი ჩამოხრჩობილი კაცის ყარაულს, ღამე თავისთან გაათევინა და სახრჩობელიდან მოპარული ბოროტმონქმედის მაგიერ საყვარელს ქმრის საფლავიდან ამოთხრა და იმავე სახრჩობელაზე ჩამოკიდება შესთავაზა. რათა იგი სასჯელიდან ეხსნა. თეთრი ლიზა ტუჩზე თიცდებდა და გადაფითრებული გაიძახოდა. იმ ჯან დამწვარმა ქმარი ეგრე როგორ გაიმეტა ქა? ფირუზა იცინოდა. რასაც ქალი გააკეთებს, იმას კაცი როგორ შეძლებს? ვერანახე, იმ ქრივმა ქალმა რა გააკეთა? მადი ეხლა და ქალსენდე. თეთრი ლიზა ხმას ვერ იღებდა, რადგან იმას ლაპარაკობდა, რაც იმ ხელნაწერ წიგნში ეწერა. რა თქმა უნდა, არც მას, არც ფირუზას და არც გიგას არ შეიძლებოდა სწოდნოდათ, რომ ეს ჟღუანტელით მოსმენილი ამბავი რომაულ სატირიკონშიც ისე იყო აღწერილი, როგორც აღმოსავლურ შვიდ ვეზირიანში. თეთრ ლიზას შვიდ ვეზირიანი ეჯავრებოდა, სამაგიეროდ ყარამანიანი უყვარდა. ზანდაროვების წიგნის თაროზე ყარამანიანის უზარმაზარი ხელნაწერი ციდო. ქალაქელებს მოსწონდათ დევგმირების ფათერაკიანი თავგადასავალი. ქალს ისე არავინ არ გაათხოვებდა, რომ ზითვად ყარამანიანი არ გაეტანებინა. ფირუზას კი ბაზარში ჰქონდა ნაყიდი. გაძუნწებულ მედუქნეს ხელიდან გროშს ვერავინ გააგდებინებდა, მაგრამ საინტერესო წიგნისთვის ფული არ ენანებოდა. აშუყური სიმღერების თითორვეულში თითო შაურს აძლევდა. უზალთუნებით იყო ნაყიდი ქოროღლიანი, ყარაბოღლიანი, ქალვაჟიანი, ვარშაყიანი, შუშანიკიანი, ნირიანიანი, ალღუზიანი, ბარამიანი, ბეჟანიანი, დავრიშიანი. ამ წიგნებს ფირუზა თვალის ჩინივით უკითხულდებოდა. ხან თვითონ კითხულობდა, ხმამაღლა, ხან გიგას აკითხებდა. ერთად ისხდნენ და ყარამანიანის ფურცლების შრეალში ხან ახტაცება ეხატებოდა სახეზე, ხან გაოცება, ხან გაფაციცებული ნიაზი და ყურადღება. გიგა აღელვებული კითხულობდა. ჰეი ყარამან, შეძახა დევმა, სიკვდილისათვის რომ აქ არ მოსულიყავი,
nu tu șens cuecana și sicudili agarico. Caraman ma margiuena heli, marțhenas gvercemu avlo, marțhena margiuenas da iseti sazareli hmicez zaharom, smenelni usulodicmen, zheni martorcani da spiloni daptnen, dascuite sabamni da vindors garbotnen, lașcarni ise șeșintnen da șeișalnen rom, meored mosula egonat. Tetr Lizas metismet im ghelvarebisagan tuchse dorbli mozdioda. Roca Giga tavisi bohi khmit amaqa dazzakhebda kholme. Seylan chado da khelan chado veshapebze shesqdnen da gvelebi makraheba daichires. Gansatsvifrebeli da moulodneli ambebit gaognebuli dedakatsi am kveqnat agariqo. Piruza იცინოდა თან იჩუნეულად გაიძახოდა. ეგ არის რაღა დავიჯერე. გაგონილა? შეიძლება, კაცო. კარგი ერთი და ცოლი ქმარს ახლაც პირში სწდებოდა. ქა, რაც წიგნში წერია, ისიც აღარ აღჯერა, კაცო. არ იცი რომ ჯადოს ყველაფერი შეუძლიან. სანთლის ცულით რკინის კუნძის დაჩეხვა. Tu zed, kalist maz da akhveven, anda alvis kheze, tsqlit gavsebuli tasis tsvaris daugtsevlat atana, tu shig bechech chaagdeben. Ez magalitebi Tetr Lizas qara bogliyanidan mokhonda. Piruzas ki qaramanianis da qara bogliyanis magalitebi chkuis sazrdot armiachnda da upro khshirat Gigas 7 vezirian sakitkhebda. შვიდ ვეზირიანში ხორჩესხმული ადამიანები მოქმედებდნენ და ყოველდღიურ ცხოვრებაში იმას აკეთებდნენ, რაც მისი აზრით ყველა ადამიანს უნდა ეკეთებინა, რათა სხვას არ დაეჩაგრა და წიხლებ ქვეშ არ მოექცია. ზამთრის გრძელ ღამეებში, როცა გარეთ ბარდნი და მტკვარი იყინებოდა, ზანდაროები გვიანობამდე ისხდნენ და მანამდე უგდებდნენ ყურს ადამიანთა საოცარი თავგადასავლების თხრობას, სანამ თვალებზე რული არ მოეკიდებოდათ და მთქნარება აუტყდებოდათ. Studia Kotsi და შემეცნებით საგანმანათლებლო პროექტი რადიო კინო წარმოგიდგენთ ნიკოლოზ გაბაონის ვალერიან გაბაშვილის რომანის აივნიანი ქალაქის სრულ აუდიო სერიებს. პროექტის ავტორი და ხელმძღვანელი კობა ცხაკაია. მეხუთე ბაზარი. პატარა და უწესრიგო ესაა ის ადგილი, სადაც მუდამ თავმოყრილია მრავალრიცხოვანი და ჭრელი ბრბო, სადაც არასოდეს არ წყდება ხმაური, ჟრიამული და სადაც რასების ისეთი აღრევა, რომლის მსგავსის წარმოდგენას არ იძლევა არც ალჟირი და არც კაირო. თავადი გაგარინი. ფირუზა თავის დახლიდართან ერთად დუქანში ტრიალებდა. კვირა დღეს კი ბაზარს არ აცდენდა. არც ქარვასლებს ტოვებდა უნახავად და მოუკითხავად. დუქანს თეთრ ლიზას უტოვებდა და დახლიდართან ერთად მტკვრის გაღმა გარბოდა. ეგზარხოსის მოედანზე სალაყბოსთან დარბაისელი და ჭკუა დამჯდარი მოქალაქეების ბას ისმენდნენ. იქვე გებულობდნენ ახალ ამბებს. Თავარი მაინც ვაჭრობის ყურება იყო. თათრის მოედანზე ყაფანს გარშემო უტრიალებდნენ. ხან შეითან ბაზარში იყვნენ დარჭობილი, ხან დახურულ ბაზარხანაში, ხანაც შუა ბაზარში. დიდი და პატარა სირაჩხანის აღმართებზე ქარავნებს უხდებოდნენ, რათა დროზე გაეგოთ მექარავნეებს, საიდან რა საქონელი მოჰქონდათ მოედანზე.
poliții șenobis mahloblat, im panjreptan cerdebodnen, romlis kvesh, sovdagrebi ikribebodnen da, savaçro garigebebs axtendnen. Bazarshi giga korvaçrebis da charchebis oineps uqurebda. Isini soplelebs khalakis shemosasvleltan xtebodnen, motanils chalis pasat statsebdnen. Tviton ki shva bazarshi ormagat da sammagat khidnen. Ყველაფერს აძვირებდნენ და ცეცხს უკიდებდნენ. სოფლელებს არც თაღლითები აძლევდნენ გზას. გულუბრყვილო გლეხებს ყველგან ფულის მახეს უგებდნენ. ქაღალდის ოთხ სალდათით ღატა ქისას უცარიელებდნენ. მერე ყველანი ერთად მოტყუებულ და გამასხარავებულ ტეტიას ყურის წამღები ხარხარით დასცინოდნენ და ისეთნაირად აფრთხობდნენ, რომ სასაცილოდ აგდებულმა გლეხმა არ იცოდა საით მოეკურცხლა, სად გაქცეულიყო. გუშინდელ ნაგლეხ კაცარს გლეხები ებრალებოდა, შველით კი ვერაშველოდა. Ჩარჩი და თაღლითი მოტყუებაში მარდი იყო, მაგრამ ბებუთის ხმარება უფრო ემარჯვებოდა. გიგა გულის ძგერით უყურებდა, თუ როგორ აჭრიდა ჯიბეს ცხვირაწეულ მოხელეს ხელმარდი ჯიბგირი. ესენი პატარა ქურდები არიან, დიდი ქურდები კი ქარვასლებში სხედან. ეუბნებოდა თავის განცვიფრებულ დახლიდარს ძლიერად მომღიმარი ფირუზა, რომელიც მას განგებს სწორედ ამგვარ სცენებზე წააყენებდა ხოლმე. ისინი ბაზარში მაშინ გადიოდნენ, როცა მოედანზე ბაირახს მაღლა ასწევდნენ და ვაჭრობა ჩაღდებოდა. ბაზარში ამ დროს სიარული ძნელი იყო, რადგან აუარებელი მყიდველი და გამყიდველი მიდიმოდიოდა. ყველგან ადამიანთა თავების მორევი ჩნდებოდა. ყეინებივით გამურული მენახშირეები ერთ ადგილზე თითქოს განგებ აჩერებდნენ ნახშირის ტომრებით დატვირთულ თავიანთ სახედრებს და გზებს ისეთნაირად კრავდნენ, რომ ყველა მათ უყვიროდა, ლანძღავდა და აგინებდა. სახედრებს შორის გროშუა ბიჭები დარბოდნენ, ერთმანეთს ეჩხუბებოდნენ და ყვირილით ერთმანეთს მუშტრებს დაცებდნენ. რათა ნახშირის ტომრები თვითონ მოეგდოთ მხარზე და მუშტრის სახლებში მიერბინინებინათ. ბაზრის ქვითკირის მაღალ კედლებთან აქლემები იდგნენ და დროგამოშვებით კისრებზე ჩამოკიდებულ ზარებს აწკარუნებდნენ. განუწყვეტლივ გაისმოდა მოქალაქეების, მენახშირეების, მეურმეების, მედროგეების, მემაწმეების, გროშუა ბიჭების და ფეხზე მოვაჭრეების ყვირილი, ღრიანცელი და გნიასი. ყურთასმენა აღარ იყო. ფარდულებთან, დახლებთან, დუქნებთან ყურის წამღები ყაყანი და ჟრიამული იდგა. ანდაბალი ფირუზა ბრბოში ღობე მძვრალასავით დაძრებოდა. ხალხის ჭეჭყვაში ხან იკარგებოდა, ხან ისევ ზემოთ ექცეოდა. აქეთ-იქეთ ეხეთქებოდა, მაგრამ მაინც წინ მიდიოდა და თან ვეება გიგას მიათრევდა. ფინიას სპილო დახავდა. სპილო ახლა არაუშავდა რა, წელგამართული დადიოდა. აღარც გლეხურად დაიზლაზნებოდა, აღარც ტეტიურად იქცეოდა. ოღონდ მეტის მეტად გულკეთილი იყო. ფირუზა ჯავრობდა: გაიგე ბიჯო, დოყლაპიობა ხელს არ მოქცემს. ნაიოსებარი პირდაღებული შესქეროდა. ფირუზა წინ ულაგებდა ადამიანთა ურთიერთობებისა და ვნებათა ღელვის მაგალითებს. ბაზრის მილეთ ხალხზე უთითებდა და ეუბნებოდა: აქ სარფას ყველა სხვის ხარჯზე ეძებს. მოშიებულნი ჯორის მამის ლავაშებში ცივად მოხარშულ ნიორწყალში გავლებულ ხორცს ახვევდნენ და მადიანად ილუკმებოდნენ. ამ დროს უფრო ეშლებოდა ლაპარაკის საღერღელი კუკიელ მედუქნეს, დახლი დარს უმტკიცებდა: ნამუსის ქუდი მოსაჩვენარად ჭირდებათ, თორემ საქმე საქმეზე რომ მიდგეს, კაცი კაცს არ დაინდობს. ასე არის, ასე ყოფილა და ჩვენ რომ აქედან წავალთ და სხვები მოვლენ, მაშინაც ასე იქნება.
ამბობენ ირიანი და გულმართალი კაცები საიქიოს ანგელოზებთან ერთად შედანო. არ ვიცი. არ ვიცი. ვერაფერს გეტყვი. ჯერ იქიდან ბარათი არავის მოუტანია. ნათქვამსა და ნალაპარაკებს ყოველთვის ერთი და იმავე სიტყვებით ამთავრებდა. ოთხივ კუთხით თვალი და ყური დაიჭირე. Tu ginda pehkvesh ar mogigdon da zed ar shegdgnen. Dakhlidars otkhive kutkhiv tvalits ecira da qurits. Ogond gulzrpelad gakvirvebul tvalebs apakhulebda. Piruza mas imis satsina aghmdegos eubneboda da umtkitsebda, rasats adamianebi qoveldghiur urtiertobashi ambobdnen da amtkitsebdnen. Tviton piruzasats 64 კაცში პირზე ისე კერა, რაც ყველა პატიოსან მოქალაქეს. ერთმანეთის დანდობა და სიყვარული. ფიროზა დროს ტყვილად არ კარგავდა და ქორვაჭრობდა. ყველაფერზე ხარბი თვალი ეჭირა. მუქთად ნაშოვნი ან იაფად ნაყიდი უზომოდ ახარებდა. Tu sadme gakhretil talakhian grosh sipovida ise mociçebit daikhreboda da aighebda kholme iseti siamounebit dakhqurebda da iset nairat gakharebuli idebda jibeshi rom vis shemqure tavmoqvare dakhlidars sirtskhvilit iri utsitldeboda